მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის ჩიტი ჩანელი. დღეს გთავაზობთ აი ამ ამანაც, რომელიც გამოვიწერე site gearbest.com-ზე სულ რაღაც 1 დოლარად. ამ ნივთის საბაზისო ფასი, ანუ სტანდარტული ფასი შეადგენს 20 დოლარს. თუ გაინტერესებთ როგორ გამოვიწერე 1 დოლარად, ამისათვის უნდა გაწევრიანდეთ ჯგუფში, სადაც ვდებთ site gearbest.com-ის და banggood.com-ის ძალიან კარგ კუპონებს. თუ გაწევრიანდებით, მე იქ ვპოსტავ საინტერესო აქციებს, რის მეშვეობითაც შევიძინე მე მეგობრებო აი ეს კონკრეტული ნივთი. როგორც მივხვდით, ეს არის action კამერა Xiaomi-ის Aqua Boxy, ოღონდ ორიგინალი Aqua Boxy, ამას რა თქმა უნდა გახსნის შემდეგ ვნახავთ. ამანათის შესახებ არაფერს არ ვიტყვი, ნიდერლანდების პოსტით მოდიოდა, დარეგისტრირებული პოსტით, წონა შეადგენს 170 გრამს. ესე ტიპის ამანათები პოსტალიონ სახში მაქვს, ესე გამოიყურება ვიზუალურად, მე მგონი ხედავთ კიდევაც, ეს კონკრეტული გამოგზავნილი იქნა სინგაპურიდან და ძალიან კარგ მდგომარეობაში ჩამოვიდა. ნუ სხვა ამანათები რატომღაც უფრო დაიკუჭული, უფრო ბინძური ჩამოდის ვიდრე ეს. მოდით გავხსნათ ეს კონკრეტული ამანათი და ვნახოთ როგორ გამოიყურება ეს Aqua Boxy. აი როგორც ხედავთ, უკვე დაბლაგდა ჩემი დანა. შეგვიძლია უკვე გადავაგდოთ, აღარაფერი აღარ არის შიგნით და აი როგორც ხედავთ, ვის ლოგო. თუ ნახეთ ჩემი ვიდეოები action კამერა Xiaomi ვის შესახებ, ალბათ იცით რომ მაქვს ასევე არაორიგინალი Aqua Boxy და ეს არის უკვე ორიგინალი. ეს არაორიგინალი Aqua Boxy დაახლოებით ღირს 6-7 დოლარი, ხოლო ეს სტანდარტული ფასი შეადგენს 25 დოლარს. მიზეზი, რის გამოც აი ამ Aqua Boxy წვლი ამით ის არის, რომ ერთხელ უკვე ეს ზედანაწილი გაუტყდა და ესეც ცალკე შევიძინე, ანუ ეს დეტალი ცალკე მომიწია შეძენა, მაგრამ რატომღაც არასდროს არ ვენდობოდი. ნუ პატარა წვიმაში და მსგავს არაღრმა წყლებში დავუშვათ 1 მეტრამდე, ყოფნის კიდევაც, თუ გაინტერესებთ ამ Aqua Boxy-ით გადაღებული ვიდეო სხვაში, აი აქ იქნება მული. თვითონ action კამერა, რომლისთვისაც არის განკუთვნილი ეს Aqua Boxy, არის Xiaomi-V. თუ ვიდეო გაინტერესებთ, ვიდეო განხილვის მული იქნება აი აქ, დაახლოებით ღირს 70-75 დოლარი, საკმაოდ კარგი action კამერა. მოდით თვითონ დავბრუნდეთ Aqua Boxy. აი ესე გამოიყურება შეფუთვა, როგორც Xiaomi-ის ჩვევია, ძალიან კარგი შეფუთვა, ქარხნული შეფუთვა, უკანა წერია თითქმის ინგლისურად, რატო ეს international ვერსია და საერთოდ international ვერსიებს სრული ინფორმაცია ინგლისურად აწერია და არა ჩინურად. როგორც მოგეხსენებათ, ჩინურ ვერსიებს Xiaomi-ის პროდუქციას თითქმის ყველაფერი ჩინურად აწერია, ნუ როგორც ხედავთ, საკმაოდ დახვეწილი დიზაინია, თითქმის იგივე მსგავსი ტიპის შეფუთვა, როგორც მოდიოდა Xiaomi-ის action კამერა. გავხსნათ თვითონ კამერაც, Aqua Boxy პროსტორად. შეგვიძლია გადავდოთ. ეს გვერდებზე უნდა გავუწიოთ ყველა Xiaomi-ის ყუთს და აი ესე გამოიყურება მეგობრებო ორიგინალი Aqua Boxy Xiaomi-ის. მე ყველას გირჩევთ რომ არ დაზოგოთ ფული და შეიძინოთ ორიგინალი Aqua Boxy-ები, რადგან ეს უკვე ძალიან საჭირო ნივთიცაა და ასევე უსაფრთხოდ იქნება თქვენი action კამერა, თუ არ გსურთ რომ დაკარგოთ ან წყალი შევიდეთ. მე არ გირჩევთ ესეთი მსგავსი Aqua Boxy-ებით ღრმა წყალში შესვლას. ხოლო აი ესეთი ორიგინალი Aqua Boxy-ები, რომელსაც თვითონ წარმოებელი გირჩევთ, ან თვითონ წარმოებელის აქვს ეს Aqua Boxy-ები, გირჩევთ შეეძინოთ ორიგინალები. აი ესე გამოიყურება Aqua Boxy, ასევე მოყვება ორიგინალი ცოტათი განსხვავებული სამაგრი, საკმაოდ ხარისხიანი, როგორც Xiaomi-ის ჩვევია და ასევე ეგრეთ წოდებული ბოლტი, ანუ ჭანჭიკი თუ არ ვწდები, თუ იცით ზუსტი დასახელება ამ კონკრეტული ნივთის, კომენტარებში დაწერეთ, აუცილებლად წავიკითხავ. ანუ ესეც შეგვიძლია გადავდოთ, შიგნით რაც არის ვნახოთ, ეს არის ინსტრუქცია. სავარაუდოდ იქნება ინგლისურ ენაზე, ნუ ხედავთ კიდევაც ინსტრუქციაში, რომ ინგლისურად წერია და ვიზუალურად აღწერილია თუ როგორ უნდა დამაგდეს, როგორ უნდა გავხსნათ და ასე შემდეგ. Ну ეს საკმაოდ დიდი პლუსია, რადგან ინგლისურია. ვიზუალურად შევხედოთ, საკმაოდ დახვეწილია ვიზუალურადაც, ну არ ვიცი რამდენად განსხვავდება, რითი განსხვავდება ვერ გეტყვით, სავარაუდოდ ზედა ნაწილი როგორც ვიცი არის უფრო მყარი ვიდრე ამის და აი ამ ადგილებში უფრო უკეთესად იკრება ექშენ კამერა და შესაბამისად ნაკლები რისკია იმის რომ წყალი შევიდეს დაბალ სიღრმეზე, ანუ თუ ღრმად ცურავთ, გირჩევთ რომ ესეთი ტიპის aqua boxები შეიძინოთ. Ну ამაზე მეტი ვერაფერს ვერ გეტყვით, შეგვიძლია გავხსნათ, აქ აქვს ორი ღილაკი, საკმაოდ მძლავრად აქვს, აქ აქვს კიდევ დამცავი პლეონკა ეგრეთ წოდებული, რაც შეიძლება გახსნას, როგორც ვიცი, ესე უნდა გაიხსნას, აი დიახ, აი ესე. თითქმის კონსტრუქციით ფაქტურად არ განსხვავდება, მაგრამ როგორც ხედავთ, საკმაოდ ხარისხიანად და საკმაოდ მძლავრად არის შეკრული. ამ აკვაბოქსით უკვე თავისუფლად შემიძლია მე ნებისმიერი სიღრმის 50 მეტრამდე რაც არის რეკომენდირებული წყალში შესვლა. საკმაოდ კარგად იკრება, აი ესე გამოიყურება ეს აკვაბოქსი, როდესაც კამერაზე არის დამაგრებული. ეს არის სპეციალური მასალა, რის მეშვეობითაც კამერა შიგნით არ მერყეობს და არ ქანაობს. ასევე არის აქ სპეციალური ღილაკი, რომლის მეშვეობითაც შეგვიძლია ჩავრთოთ Wi-Fi, მოდით თვითონ კამერა ჩავთოთ, დიდხანს დავაწვევით. შემდეგ ჩავთოთ Wi-Fi. ჩაერთო როგორც ხედავთ, იმედი მაქვს რომ კარგად ჩანს. აი ციმციმს დაიწყებს ახლა. აქ როგორც ხედავთ, ჩართულია. აქ ნათურები ჩანს ყველაფერი და ასევე აქვს action ღილაკი, ანუ რომლის მეშვეობითაც გადავიღებთ სურათს და ასე შემდეგ. საკმაოდ ხარისხიანი aqua boxია, თუ რა თქმა უნდა ეს კამერა გაქვთ, აუცილებლად შეიძინეთ ორიგინალი aqua boxი. შეგვიძლია ესე დავამაგროთ ქვევიდან, ძალიან კარგი ხარისხისაა, ხელი შეხებით ამას ძალიან მარტივად მიხვდებით. და ეს უკვე შეგიძლიათ დავამაგროთ ნებისმიერ შტატივზე, აი ამის დახმარებით, ან მონოპოდზე, ნებისმიერზე, რომელსაც აქვს სტანდარტული სახრახნისი ჭანჭიკი, თუ არ ვცდები, კომენტარში დაწერეთ აუცილებლად, რა ქვია ამ ნივთს, ანუ აი ამ კონკრეტულ ნივთს. მე მგონი ძალიან კარგად გამოიყურება, ძალიან ხარისხიანია, ასე რომ გირჩევთ მეგობრებო, კიდევ ერთხელ ამ aqua boxის შეძენას, მული რა თქმა უნდა იქნება აღწერაში, ვიდეოს ქვემოთ აღწერაში, აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი Facebook გვერდი, ჩვენი Facebook ჯგუფი, რომელიც თავში გითხარით. ასევე თუ იქნება 200 ლაიკი ამ კონკრეტულ ვიდეოზე, კიდე მაქვს ერთი ამანათი, რომელიც გამოვიწერე $1, ასე რომ ავაგროვოთ მეგობრებო 200 ლაიკი და რაც უფრო მალე აგროვდება ეს 200 ლაიკი, მალე დაიდება ვიდეო. იმედი მაქვს რომ ვიდეო მოგეწონათ და საინფორმაციო იყო ეს თქვენთვის. კიდევ ერთხელ მეორებ ვიდეოს ქვემოთ იქნება ყველა მული, რომელიც გითხარით, ასევე ამ ადგილას იქნება ყველა ვიდეო, სადაც ნახავთ ამ კონკრეტული action კამერის reviews, ასევე aqua boxis, რომელიც unboxing-ს, რომელიც ეს არის არაორიგინალი. კითხვები თუ გქონდა დაწერეთ კომენტარებში, გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი. დიდი მადლობა რომ გიყურებთ. კარგად, ზანდებოდეთ.